ისტორიული გოგირდის აბანოები დახურვის საფრთხის წინაშე აბანოების მფლობელები წყალზე გაზრდილ გადასახადს აპროტესტებენ და ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნულ კომისიას მათი საკითხით დაინტერესებას თხოვენ. სამეგში ამბობენ, რომ საკითხი მათ კომპეტენციას ცდება. ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერში აბანოების მფლობელებს რესტრუქტურიზაციის გეგმა შესთავაზეს, რაზეც უარი მიიღეს. აბანოებში დასაქმებული 200 ადამიანი, რომლებსაც უმუშევრობა ემუქრება, მომდევნო აქციის გამართვას სამშაბათს მერიასთან გეგმავს. გოგირდის აბანოების ხელმძღვანელობამ და იქ დასაქმებულმა პირებმა ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნულ კომისიასთან სიმბოლურად გოგირდის წყალი დაღვარეს. აქციის მონაწილეებმა სემეკის ხელმძღვანელობა უყურადღებობაში დაადანაშაულეს და სახელმწიფოს მათი ბიზნესისათვის გონივრული ტარიფების დადგენა მოსთხოვეს. არიფი, რომელიც 2010 წელს არის მიღებული ნომერ 17 ბრძანებით, არა, წყალარინების ფასს ითვალისწინებს 0-დან 95 თეთრამდე. წელიწადნახევარია ვიბრძვით ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერი წელიწადნახევარია გვიწესებს 95 თეთრს, მაქსიმალურ ზღვარს. ეს ჩვენთვის მიუღებელია. გოგირდის აბანოების მესაკუთრეები მიიჩნევენ, რომ ტარიფი, რომელსაც ჯორჯია ვოთერ ენდ პაუერს უხდიან, მათ ბიზნესს აზარალებს. ბიზნესმენების თქმით, იმ შემთხვევაში, თუ სემეკი ჩამდინარე წყალზე გადასახდელ ტარიფს არ შეამცირებს, ისტორიული აბანოები დახურვის საფრთხის წინაშე დადგებიან. ეს არის სავიზიტო ბარათი საქართველოში ყველა ტურისტისთვის, ყველა თითოეულ ადამიანისთვის. ეს არის ტრადიცია, ეს არის მე-16 საუკუნის აბანო და არ არის რაღაც ორი დღის გაკეთებული. ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ იყოს ნორმალური ტარიფები და მხოლოდ და მხოლოდ დაგვიდგინონ ტარიფი, რომელიც შეესაბამება აბანოს. აბანოთუბანში ამ დროისათვის 10-ზე მეტი გოგირდის აბანო ფუნქციონირებს. იქ დასაქმებულთა რაოდენობა კი 200 კაცს ცილდება. პერსონალის განცხადებით, იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო და სემეკი დათმობაზე არ წამოვა, აბანოების თანამშრომლები სამსახურების გარეშე დარჩებიან. ჩვენ თანამშრომლები, მარტო თანამშრომლობა კი არ გვადარდებს ის, რომ ჩვენს უკან არის ოჯახები, შვილები, შვილიშვილები და იმის მაგივრად, რომ თვითონ დაგვასაქმონ, ტოვებენ ულუკმაპუროდ შვილებს, შვილიშვილებს და ყველა ჩვენს უკან დგომ ხალხს. ძალიან ვთხოვ და ვითხოვთ, დაგვიდგინონ გონივრული ტარიფი. გოგირდის აბანოების ხელმძღვანელობას სემექსში უპასუხეს ენერგეტიკის და წყალმომარაგების კომისიის წევრი აცხადებს, რომ აბანოებისათვის წლის გადასახადზე ტარიფების შემცირება მათი პრეროგატივა არაა. გოჩაშონიას თქმით, აბანოების მესაკუთრეთათვის გადასახადის შემცირება მხოლოდ ჯორჯია ვოთერ ენდ პაუერს შეუძლია. ჯორჯია ვოთერ ენდ პაუერის ხელმძღვანელობამ აბანოების მესაკუთრეებს გასულთვეს რესტრუქტურიზაციის გეგმა და მოლაპარაკებები შესთავაზა, თუმცა მათგან უარი მიიღეს. კომისიას არანაირი უფლება მოხდი კანონმდებლობით არ აქვს რაიმე გარკვეული ექსკლუზიური ტარიფი დაადგინოს კონკრეტული საწარმოსათვის. კომპანიას აქვს უფლება, რომ ამ ზრული ტარიფების ფარგლებში შემცირებული ტარიფები დაუდგინოს, თუმცა ეს არის მხოლოდ მისი ექსკლუზიური უფლება. გოგირდის აბანოების ხელმძღვანელობას საპროტესტო აქციებს მარტის თვიდან მართავს. ჯორჯ ვოთერ ენდ პაუერის წინააღმდეგ აქცია უკვე გამართეს, შემდეგი შეკრება კი სამშაბათს ქალაქ თბილისის მერიის წინ იგეგმება.